მოგესალმებით, მეგობრებო, გრძელდება ასლარიონერის მეოთხე სეზონის პირველი ეპიზოდი. ბევრი გაჭირვება გავიარეთ, ბევრი უმუშევარი, ცხელი დღეები, დამღლელი, სუსტი, ნებისყოფის ადამიანებისგან თავი შორს დავიჭირე და მოვედი თქვენთან სახსალამათი, ისევ გამარჯვებული, ისევ ასლარიონერის გადაცემაში მჯდომი. ჩვენი გადაცემა ითვალისწინებს მრავალ სიურპრიზებს, ვინც ამიერიდან სტუმრად მოვა ჩვენთან, ჩვენ მას გადავცემთ აუცილებლად რაღაცა სუვენირს, რომელიც იქნება ან დანა, ან ხმალი, ან ასეთი რკინის ბასრის საგანი, რომლებსაც გავლესავ მე. მეგობრებო, ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი დუტა სხირტლაძე, ყველასთვის ცნობილი, საყვარელი, ბავშვობიდან დუტა. ვის უნდა 20,000-დან გახსოვს და ვინ თუ არა, როგორც იქნა ამ გადაცემაში უნდა მოსულიყო დუტა სხირტლაძე და ის ახლა მე ეცდება რომ დამარიგოს, მასწავლოს რაღაცეები. მაშასე პირველი შეკითხვა 18 ლარი. რა ქვია მამაკაცის სხეულს? A. სული, B. სხეული, C. ორგანიზმი, D. ვირთხის წამალი. დარწმუნებული ხართ? თქვენ გაქვთ ხომ? და შენ მართალი ხარ. დუტა, ვინ თუ არა დუტა გამოიცნობდა უეჭველი. მეგობრებო, თუ რაც გაინტერესებთ, დაუკომენტარეთ დუტას და იგი ახლავე გაგცემთ პასუხს, დაუკომენტარეთ, გთხოვთ. ჩვენ მანამდე გამოვკითხავთ მას თავისი კარიერის შესახებ რაღაცებს. დუტა, აი პირველად როდის დაიბადა თქვენი ვიდეო ვერსია ტელევიზორიდან, ხო, თან თქვენს დამეხმაროთ. რა აურა უპასუხო ეხა. გადავიდეთ მეორე შეკითხვაზე. მეორე შეკითხვა 19 ლარი. ბატონო დუტა, რომელ წელს დაიბადა ანზორ თაბაგარი? A. პირველ წელს, B. მეორე წელს, C. 1994 წელს, D. 1974 წელს. საიდან? გაიგონეთ, საიდან? და თქვენ მართალი ხართ, დუტა. მეგობრებო, აი თუ გინდათ რომ გადაცემა დაახლოებით ასეთი გამოვიდეს, გთხოვთ დაალაიქოთ, გამოიწეროთ არხი და ჩვენ გვექნება ახლა სხვა გადაცემა. მოგესალმებით ყოველდღიური YouTube News-ი. გამოშვებას სკანდალური ინფორმაციით ვაგრძელებთ. დასცხეს საეჭვო კაცმა და გიო ჯობავამ. საეჭვო კაცის განცხადებით გიო ჯობავას აპარატურა არ დაუკარგავს. ნახოთ დაკარგა თუ არა გიორგიმ აპარატურა. გიორგი, დაკარგეთ აპარატურა. დუმილი თანხმობის ნიშანია, მან ალბათ დაკარგა აპარატურა. ახლა კი საეჭვოს მიმართავ. გიორგი, რატომ ლანძღავთ გიორგის? ისიც ხომ არის გიორგი და აპარატურა შენც ხომ დაგიკარგავს? ვაგრძელებთ გადაცემას კვირას 25 იანვარს 13 საათზე მოხდა საშინელი შემთხვევა ჭიანჭველების ბუდეში. ფეხი დააბიჯა ვიღაც გამლევმა და 90,000 ჭიანჭველა ადგილზე გარდაიცვალა. დაშავებულია 3 მილიონი. გამოშვებას რთული სიახლეებით ვაგრძელებთ. B კვადრატს -4 AC ფსვ-დან თუ x-ი უდრის 11 და 13 2-ის და 6-ის ნამრავლზე 1/11-ია. პასუხი თუ შეიძლება კომენტარებში დაწერეთ. ამასობაში დუტა აგერ ჩაის გამზადებას მორჩა. აბა გამასინჯეთ ჩაი თუ შეიძლება.
დაველოდებით, კარგით. დაველოდები მეორე ჩაის ბატონებო, მე მინდა წარმოგიდგინოთ ერთი ახალი სიმღერა. 13 დღეში დაგერხება ძალიან. მადლობთ თუ ეს სიმღერა არ მოგეწონათ, დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი. ჩაუგდეთ ეს ვიდეო თქვენ აბეზარ მეგობრებს, დავტროლოთ. ვაგონებინოთ რომ ეს არის კარგი გადაცემა და ნამდვილად დუტა მიზის სტუმრად. იცი, ცოტა მოიხოდე. შეგვიყო. მეგობრებო, 13 დღე დარჩა მსოფლიო ჩემპიონატის დაწყებამდე. მოგეხსენებათ, გუნდები ყოველთვის მზად არიან, ასევე მზად არიან მაყურებლები, საფარი, სტადიონები, თასი მზადდება, უკვე ჩამოსხმული არის და სამშაბათს გადავამოწმებთ. თუ გინდათ რომ თასი თქვენ გადაამოწმოთ, დამიკომენტარეთ და საუკეთესო კომენტარის ავტორს ავარჩევ და დედაენის ბაღში მუნდიალის თასის გადამოწმებაზე პრობზე მობრძანდება 11 საათზე. ლოკაციას მე დავუსახელებ პირად შეტყობინებაში. ასევე ლინკი მითითებულია 13 თებერვალზე, მაგრამ არ შეგეშალოთ, გადმოდით Facebook-ზე მომწერეთ და მე დაგამატებთ. მიროტაძე გიო, ასე მიწერია Facebook-ზე. ასევე ჩემი Instagram ლინკებია, მოკლედ გეტყვით, მიროტა official შეგიძლიათ ამ სახელით გამომიწეროთ. ასევე TikTok-ზე გიორგი მიროტაძე გიო, ალბათ აღარ მახსოვს. მიდევს ასლარიონერის ეს და სხვა ვიდეოებიც და ასევე შეგიძლიათ მოგბრძანდეთ Game Room პორტალში, სადაც ვიმყოფებით ჩვენ ერთ-ერთ დიდ ოთახში. გვაქვს 5 VIP ოთახი, PS5-ები და შეგიძლიათ ითამაშოთ. საათის ღირებულება 15 ლარია. გვაქვს 20 ლარიანი VIP-ც. მეგობრებო, დავაყენეთ კონდიციონერი და არის უსაშინლესი სიგრილე, ჩაიცვით თბილად. ვაგრძელებთ ჩვენს საინფორმაციო გამოშვებას. PvP ბათლის მეორე სეზონის მეშვიდე მონაწილე იქ კარგად იდგა და თავს ეაკეთებდა. კარგ როლში იყო შესული. ყოველი ასეთი თავის მოძრაობა ჰქონდა იდეალური, ზეღთაებრივად თეატრალური, თვით ალპაჩინოსაც შეშურდებოდა. მე მინდა გითხრათ ეს. ასევე PvP ბათლის მეორე რაღაცა რო არის უბითო სეზონზე, რომელიც PvP არ არის და PvP-ს ეწინააღმდეგებიან ეგ ბიჭები, გაირკვა რომ კარგი აკუსტიკა ყოველთვის საკმარისი არ არის. მოიხოდეთ მეგობრებო, ნაკლები მოწევა, ნაკლები დალევა, ნაკლები სექსი. 13 იანვარს ასევე ჩვენ გვექნება გადაცემის დახურვა. ეს ეპიზოდი დამთავრდება, ეს კონტენტი დამთავრდება 13 იანვარს, ანუ იმ წლის 13 იანვარს. ეხლა უკვე 13 იანვარი გვიანი, ან უკვე დასრულებული უნდა იყოს ეს კონტენტი, მაგრამ ეს კონტენტი კარგა ხნის დასრულებული იყო, სანამ ჩვენ ეთერში, სანამ ჩვენ ამ ვიდეოს დავდებდით. მამუკა ღლონტმა დაიწყო თავისი ძველი ვიდეოების დადება და საკმაოდ კარგი კონტენტი არის. ეს არის ამტანები, ეს არის ბარი ბარში, არა ბარი ბარში არ არის, სხვა არის ისა რეპერები რომ მოყავთ სტუმრად, რა ქვია, ცინკვესები არა, მოკლედ უყურეთ, მაგ ვიდეოებზე ვართ ჩვენ გაზრდილი, ტელევიზორში გადიოდა. ასევე ცინკვესები, რა თქმა უნდა, აგრძელებს თავის მოღვაწეობას. მიშა ცინცაძე, უნიჭიერესი, თავის სტუმრებს აცინებს ისევ და სტუმრებიც უკრავენ მღერიან და სასაცილო ბგერებს გამოსცემენ. გრძელდება ასევე ორშაბათობა და მაგას ნუ რა დახურა და ტატოს ჩემგან დიდი რესპექტი, big respect for me, Tato, for you. You are the best man. You have a long hair.
ასევე გრძელდება და დაბრუნდა და კარგად დაბრუნდა სხვათა შორის ზიპერას ჩემი რესპექტი აქედან მაგარი კაცი ხარ, 7 წყნარი საყვარელი კაცი ხარ, რასაც ვიდეოებში გიყურებ, დიდი სიამოვნებით გადავიღებდი შენთან ერთად ვიდეოს TikTok-ს ან მოგიწევდი 100 ლარიონერში, როდესაც ამის დაფინანსება იქნება. თუნდაც ამ კონტენტშიც შემიძლია დაგიძახო. ზიპერ, გამარჯობა, აი ეს უკვე დასაწყისია. მეგობრებო, ასევე წარმატებით აგრძელებს მუშაობას ყველა ქართული YouTube არხი, მაგალითად ბატონი ჰიტა, უმაგრესი კონტენტი, ბატონი ვახტანგ ბოლოთაშვილი, ახალი იუთუბერია, რომელიც ძალიან კარგი ბიჭი არის, საკმაოდ განათლებული, საკმაოდ იუთუბური, საკმაოდ გახსნილი და საკმაოდ კარგი პიროვნება. არ მიყვარს ბევრი ქება დიდება, ამიტომ გამოვიყენებ სიტყვას საკმაოდ. მეგობრებო, 13 ნოემბერს არანაირი დღესასწაული არ არის, ამიტომ ვიკრიბებით ჩვენთან დასალევად. ეს დღეები ჩავინიშნოთ, ყველაფერი ასრულდება. აგერ ნახეთ. ხო. ახლა კი გავალთ ქუჩაში და რომელიმე გამლელს შევეკითხებით რამეს. მაშასე მივემართებით ქუჩაში და ნებისმიერ რენდომ გავლელს ვეკითხებით რამეს. ეს არის Game Sirce პორტალი, როგორც ხედავთ, ყავებით. ურა სიცხეა. აგით აი ნებისმიერი გამლელი, რომელიც ახლა ჩვენთან გაჩერდება, იქნება გადაღებული. ვეძებთ გავლელს, საკმაოდ სიცხეა ქუჩაში. ალბათ იქნება 25 გრადუსი, 30 სადღაც. აი ერთ-ერთი გამლელი გამოჩნდა. გამარჯობა, ჩვენ YouTube გადაცემა გვაქვს და ინტერვიუ შეიძლება თქვენთან. კარგით, უკაცრავად. YouTube გადაცემაში მონაწილეობის სურვილი არ აღმოჩნდა ადამიანი. ვაგრძელებთ ძებნას, გავიგოთ აზრი ამ სიცხესთან დაკავშირებით, მეგობრების. აი ქალბატონი მოგბრძანდება ლეკვით და ახლა მას გავესაუბრებით. გამარჯობა, YouTube გადაცემა გვაქვს და თქვენი ფეთის გადაღება თუ შეიძლება? რა ჭირს? გამარჯობათ, რა ჭირს? მუცელის ტკივა? ეს კვების ბრალია? არა, რაღაცას მიეპარა ჩვენში. უი, კარგით, წარმატებებს გისურვებთ, ჯანმრთელობას უსურვებთ სულას. გავესაუბრეთ გამლელს, რომელიც სუგაც იყო მუცლის ტკივილით. ალბათ რაღაცას მიეპარაო და შეჭამა. ახლა გვექნება gaming stream-ი. გავედით game stream-ზე. ეს არის ასფალტი თამაში. რომელსაც ახლა მე ვეცდები რომ წუთი და 21-ში გავიდე. წავიდა კარიერა. ჟიენა G60-ით ვეცდები რომ ეს ტური მოვიგო. ძალიან მაგრად ადის, უბრალოდ დასაძლიერებელია და მაგარი პოტენციალი აქვს ამ მანქანას. ჯერჯერობით
მეოთხე ადგილზე ვარ. ამოსახვევში უეჭველი აზოტი რომ სიჩქარე ნაკლებად დაგვივარდეს. აქ არაფერია რომ და უკრიდან მეჯახება ეს შეგანდივაში. პირველ ადგილოსანს ვეწევით. ოპა, მენულე ადგილი. მოდია. აი ეს არის ყველაზე რთული მოსახვევი და შემდეგ აი ეს მონაკვეთი არის. არჩა აი მანქანა ვერ დადის რა წესიერად. მიდი. Perfect nitromat. ვახ, სადავილეწე. ამიზე დავატირე რა. სამწუხაროდ ეს ხელით ვერ მოვიგე, მანქანა აშკარად გასაძლიერებელია. დაუბრუნდეთ ისევ სტუდიაში, დაუბრუნდეთ ჩვენს გადაცემას, რომელიც მიმყავდა აი ამაზე ჩამოკიდებული კამერით. ასეთი იყო ჩვენი გადაცემა, მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და ეს იქნება ყოველ კვირეული გადაცემა და ყველაფერი იქნება სპონტანურად, არაფერი წინასწარ აქ არ იყო მოფიქრებული, ჩავრთე კამერა და გადავიღე ვიდეო. შემდეგზე უფრო კარგი გადაცემა გამოვა და ჩვენი გადაცემის დევიზით ეს იქნება, შემდეგი იქნება უკეთესი. კარგად იყავით.